დიახ, ჩვენ ვართ აბარა ყველგან იქ სადაც საქართველო, ყველგან იქ სადაც ინტერნეტია. დღეს ხომ პარასკევია, 5 საათი და 15 წუთი და ეთერშია რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად. და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები, ჩვენი ხმი, ესე იგი ტკებილხმიანი, ესე ვაცხადებ ხოლმე, რა ვქნა ეს ბოლო პერიოდი. ლაშა გლონტი, ლაშა და ანა გლონტები, მოკლედ რაღაც ოჯახის რაღაც გარკვეული ნაწილი. ცუდი რომ სრულად ვერ ხერხეთ მოსვლა, მაგრამ იმედი მაქვს შემდეგში აუცილებლად დავგეგმავთ მსგავ შეხვედრას არ დაიდარდო სტუდიაში. მოგესალმებით საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის, მოგესალმებით როგორც ყოველთვის კარგი განწყობით და როგორც ყოველთვის კეთილი სურვილებით, იმიტომ რომ ჩემი ყოველი ნაბიჯი, ყოველი სიახლე და აბსოლუტურად ყველაფერი არ დაიდარდოსთან არის ასოცირებული. ჩვენ ძალიან დიდი ხნის მეგობრები ვართ და მიხარია რომ დღეს აქ ვართ ან ჩემ შვილთან ერთად. მე ძალიან მიხარია რომ ერთად გვესტუმრეთ, ის რომ თან რო დაგინახეთ რომ მოხვედით, ეს გიტარაც რო შევამჩნია და ის რომ ერთობლივად სიმღერას წარმოგვიდგენთ, ეს ძალიან ძალიან მაგარია. ასე რომ მადლობა მობრძანებისთვის და მეც ასევე მინდა გითხრა რომ მადლობა ის რომ აი ყოველთვის აი სიმღერები რომელიც მზადდება, პრინციპში სანამ დამზადდება უკვე გზაშია ხოლმე და უკვე მოდი ჩვენთან. და აქვე არ შემიძლია რა ვგნიშნო, მოკლედ აი რაღაცა განსაკუთრებით მიყვარს ეს სიმღერა, ყველაფერი შენით იყო, რომელიც აი ძალიან პოპულარულია, ძალიან მოთხოვნადი, არ ვიცი ხა რამდენად ახერხებ ლაშა ის რომ გვისმინო და უსმინო. არ დაიდარდოს, ძალიან მოულოდნელად დაიწერა ეს სიმღერა. ქუთაისელი ქალბატონია ნანა იამანიძე, მოვიკითხავ აქედან მას და მთელ ქუთაის ყველა მიცის ჩემი განსაკუთრებული დამოკიდებულება ქუთაისის მიმართ და სხვათაშორის ეს არის ჩემი მეუღლის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სიმღერა, ასე აღმოჩნდა. და რა ვიცი რა, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არ მიფიქრია ამ სიმღერაზე, ისე სპონტანურად მოხდა. ისე ხარდახარ ხო ისე ხდება ხოლმე, როცა რაღაცა გარკვეულ დიდ სტავკებს აკეთებს ადამიანის სიმღერაზე, შეიძლება ისე ვერ გავარდეს, როგორც აი ამ შემთხვევაში. და რა ვიცი, ეტყობა ძალიან მოხდა გულზე საზოგადოებას. ტექსტი არის არაჩვეულებრივი, ნუკრე კარკაძის მარტივი ტექსტია და ამ სიმარტივეში ძალიან ძალიან ღრმა აზრი დევს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რა და მადლობა ამ ადამიანებს. აი ამ სიმღერის ესე წარმატებას მართლაც ძალიან მიხარია, სხვა შორის გასტროლების დროსაც მოითხოვეს უკვე და ეს ნიშნავს იმას. ხო, აი გასტროლები აღნიშნე და იცი რა მინდა აქვე დავამატო, რომ თხოვნების განმავლობაში, ნუ ისედაც ხო ჟღერს თავისთავად ეს სიმღერა, მაგრამ თხოვნების განმავლობაში მსმენელმა უნდა მოითხოვოს ესე თუ ის სიმღერა რომ გაჟღერდეს, ხო, თან ბევრჯერ და ძალიან ბევრი ემიგრანტი ითხოვს ხოლმე ამ სიმღერას. ასე რომ ჩვენ ახლა ხო ინტერნეტშიც ვართ, საქართველოსშიც ვართ და შეგვიძლია ჩვენი ძვირფასი ემიგრანტები მოვიკითხოთ და შენს გასტროლებზე ვისაუბროთ და მე უკვე ოჯახური კი, აუცილებლად მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ემიგრანტებს დიდი მოკითხვა გადავცე. ეს არის გმირი ხალხი, ეს არის ხალხი, რომელიც აუცილებლად ჭირდება ჩვენ ქვეყანას და მე იმედი მაქვს, რომ ისინი მალე ჩამოვლენ, მაგრამ მარტო ჩამოსვლა არ არის საკმარისი. თავის გამოცდილებას და თავის ამხელა შრომის უნარიანობას და ამ უნარჩვევებს, რომელიც ჩვენ ძალიან გვაკლია, აქაურებს გაგვიზიარებენ და მოახმარენ თავის და ოჯახის წევრებიც. მე დავამატებდი, იმედი მაქვს აქ უფრო მეტად დააფასებენ მათ შრომას იქ, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არ ხდება ხოლმე. რა თქმა უნდა, უკვე ეგ დრო მოდის რომ დავაფასოთ ამ ადამიანების შრომა და არ იყვნენ გადახვეწილები უცხო ქვეყნებში და აქვე მე მინდა მადლობა უთხრა იმ ქვეყნებს, სადაც ისინი მოღვაწეობენ იმისთვის, რომ შეიფარეს ჩვენი მოქალაქეები და მისცეს საშუალება, რომ ლუკმა პურის ფული ეშოვნათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მოყოლებული 90-იანი წლებიდან და დიდი მადლობა ყველა იმ ქვეყანას, სადაც ჩვენი თანამემამულენი თავს კარგად გრძნობენ. ეხლა გასტროლებზე ვისა, მე თან ვიცი რომ შენ გეჩქარება, იმიტომ რომ დღეს არის მამკა ჩარკვენ შეფაქვედებით საღამო და ვიცი რომ ქერება, მაგრამ აი ლაშას როგორ უყვარვა და ჩვენ როგორ გვიყვარს, რომ აინც მოვიდა და ამიტომ ვცდილობ რომ ჩქარავილობ. რა იმედი მაქვს ეს მით ჩემი ჩვენ ზურფას რადიო მსმენელებს, აი გასტროლებზეც მინდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დაიწერა ჩვენს გვერდზეც, ჩვენს ვებ გვერდზე ინფორმაციები აი ამ ანშლაგებზე, საოცარ ანშლაგებზე და მოდი ვისაუბროთ ირლანდიაზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ირლანდიის სახელმწიფოს ზოგადად და ჩვენს ემიგრაციას, ჩვენი ემიგრაციის ხელმძღვანელ ლელა შურუპოვას, რომელიც არის ჩემი დიდი ხნის მეგობარი და მთელი ბავშვობიდან ერთად მოვდივართ. ეს გოგო არის ფანტასტიკური ადამიანი, რომელიც ყველა ჩასულ ემიგრანტს ეხმარება ყველანაირად, აბსოლუტურად, თუკი ის ჩასულია საქართველოდან, არა მარტო
იმიტომ რომ სათვისტომოს თავმჯდომარეა და უფროსი არა, მანამდეც მთელი თავისი შეგნებით გონებით და მისი მეგობარი მაიკლი, რომელიც არის ირლანდიელი და გადაყოლილი არის ქართველებზე და საქართველოზე და თან მას აქვს ამ დასაქმების კომპანია და მთელი გული და სული ჩართულია იმაში, რომ ქართველებს დალაშა. ეს პირველი ვიზიტი იყო? პირველი ვიზიტი იყო, სხვა შორის იშვიათად ტარდება ირლანდიაში ქართული კონცერტები, ეს იყო პირველი მერცხალი, ასე ვთქვათ, და იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თვითონ ლელას დაღუპული ყავს ძმიშვილი, ფაქტიურად ძმაც დაღუპულია და მისი გაზრდილი გოგო იყო პატარა ახალგაზრდა მეგი, რომელიც გარდაიცვალა ლეიკემიით და ლელას მიზანი იყო რომ დახმარებოდა ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებს და სრული ჰონორარი, რაც უნდა შემოსულიყო, სრული თანხა გადაირიცხა სოლიდარობის ფონდში, როგორც ყველაზე სანდო ფონდში, და პირდაპირ ტრანზიტით მიემართება ეს თანხა ზუსტად იქ, სადაც საჭირო არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ელჩს, ბატონ გიაზურაბაშვილს, რომელმაც აი არიცოდა რა გაეკეთებინა, რომ ეს საღამო შემდგარიყო და ბავშვებს დახმარებოდით. დიდი მადლობა სოლიდარობის ფონდს, ქალბატონ ეკატერინე ფესტვენიძეს და დიდი მადლობა საგარეო საქმეთა სამინისტროს და ყველა იმ ადამიანს, ბატონ ვლადიმერ კონსტანტინიც, რომელიც სპეციალურად ჩამოვიდა ირლანდიაში და რა თქმა უნდა ჩვენს ემიგრაციას ძალიან ძალიან დიდი მადლობა ასეთი სიყვარულისთვის. და კიდე ერთი ადამიანი, ზურა ჯავახიშვილი, მინდა გამოვყო თავის მეუღლესთან ერთად, რომელიც არაჩვეულებრივი ადამიანია და ამ კონცერტის ორგანიზებაში გვეხმარებოდა. ძალიან მაგარი კონცერტი ჩატარდა. კეთილი საქმე გაკეთდა. კეთილი საქმე, დიდი მადლობა იქ მოღვაწე ანსამბლს, კავკასიონს, ქართველების ანსამბლს, რომელიც ასევე გვერდში დაგვიდგა, ნოდარ საბიაშვილს, ხმის რეჟისორს, რომელიც თანაც აქაც მუშაობდი მე და იქაც სრულიად უანგაროდ მიიღეს მონაწილეობა ჩვენ ყველა ერთად ამ შესანიშნავ ჩვენ კადრები კი ვიხილეთ, ვნახეთ და ვისი ამოვნენ და ვისკიზეც მინდა კითხო რა. ხო, ვისკი ჩვენმა მეგობრებმა ჩამოასხმევინეს სპეციალურად, ესე იგი ხუჩანაკაშიძე მინდა მოვიკითხო და ჩვენი მეგობრები, რომლებმაც ჩამოასხეს ეს ვისკი სპეციალურად და რა ვიცი, ძალიან მინდოდა ამ ვისკის დალევა, მაგრამ ჩემი სურათია და ჩემი სახელი და გვარია ვერ გავხსენი და პირობა დავდე რომ ჩემი ორი შვილის ქორწილში, ორი შვილის ქორწილში, შვილიშვილის ქორწილში გაიხსნება თითო. აი მე დამპატიჟე, მე უნდა დავაგებო. კი, აუცილებლად, აუცილებლად. ანი, მოგესალმები, დიდი მადლობა ის რომ მოხვედით. მოკლედ ვერ გელებით, იმდენი კითხვები მაქვს, მაგრამ ვიცი რომ გეჩქარებათ და მოდი ვისაუბროთ პროექტ მიმღერეზე. აი ამ საკმაოდ წარმატებულ თქვენს ოჯახურ გამოსვლებზე. მიმღერე არის არაჩვეულებრივი პროექტი, ამ პროექტზე მუშაობენ. აი თავიდანვე ქონდა სურვილი იმისა რომ მიიღოთ მონაწილეობა, თუ იყო რაღაცა პერიოდი რომ აი ფიქრობდი? პირველ სეზონში მონაწილეობა ვერ მივიღეთ, ნუ იყო გარკვეული პასუხისგებლობა ჩემი მხრიდან, ვთვლიდი რომ ზად არ ვიყავი, რაღაც დროშიც ვერ შევთანხმდით, მაგრამ არაჩვეულებრივი პირველი სეზონი გამოვიდა. მეორე სეზონზე როდესაც დამიკავშირდნენ, თავიდან გამიჭიდა ცოტა დათანხმება, მაგრამ შემდეგ მაინც დავთანხმდი. ლაშა მაცი აქტიურად შენით მიიღე გადაწყვეტილება. ლაშას თვითონ არ უნდა და მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ თვლიდა რომ ახალგაზრდებს უნდა მიგვეღავა მონაწილეობა, მაგრამ თან ლაშას მე მგონი არც ძალიან მტრს უდაფრინავს. სულ აეროპორტში ჩეკინდება. ნამდვილად ეგრეა. და ჩვენ საბოლოოდ დავთანხმდით, საერთოდ არ უნდა კიდე პირგით მადლობა მინდა გადაუხადო ყველა ადამიანს, ვინც დამარცხნა ამაში, ამ გადაცემის პროდიუსერებს განსაკუთრებით და ძალიან კარგი. და შეგიძლია სიმღერა გამოარჩიო, რომელიც აი ყველაზე მეტად შენი იყო, რომელიც შეასრულე ამ პროექტზე აქამდე, რაც კი გაჟღერდა? დიახ, გამოვარჩიო, ეს იყო პოპური კინომუსიკის ტურიდან, დავით მაზანაშვილმა არაჩვეულებრივი პოპური გაგვაკეთებინა, ასე თქვა, და ჩემი საყვარელი ტური იყო, თუმცა ყველა ტური თავისებურად მაინც ძალიან. და მაყურებელს მადლობა, რა თქმა უნდა, ხო, აი ესეთი მხარდაჭერისთვის და ესეთი სიყვარულისთვის. როდესაც კომენტარებს ვკითხულობდა, როდესაც ქუჩაში მაჩერებენ, ისიც იტყობს მეუბნებიან, რომ არ ვიცი, უბედი. ხახნა, ისიც რა მაინტერესებს ოჯახში ყველანი ესე კარგად რატომ ღერით? აი ლაშა, შენი დაიკოც მინდა აქვე ვახსენოთ, იმიტომ ზოგადად ჩვენ დაგეგმილი ვქონდა რომ შენი დაიკოც უნდა მოსულიყო, შენი მეუღლეც უნდა მოსულიყო. ბავშვებს აქვთ ვოკალური მონაცემები, დარწმუნებული ვარ ექნებათ? აი სულ პატარა, ეხლა 1 წლის არის და ლაპარაკითად არ ლაპარაკობთ, სიმღერით ღერის.
ორივე საკ მონაცემები და რა თქმა უნდა და მე ხანდახან ხუმრობით ვისურვებდი ხოლმე რომ IT სპეციალისტი გვინდა ოჯახში ან ბუღალტერი ან რა ყველა მუღერის ცოტა ისე სიძეც არაჩვეულებრივად ღერის. კი, აბარა. და დაიკოზე ორი ოდეს სიტყვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა არიცოდა. მე მაქვს რაღაცა ვიდეოები ნანახი YouTube არხზე და ეს, ნუ ასე თუ ისე ვიცოდით, მაგრამ მე ახლა უფრო კიდე სხვანაირად გავიცანით. ნუ ჩემი და არაჩვეულებრივად ღერის და მინდა ვთქვა რომ თავის დროზე გოგიდოლიძის ერთ-ერთი რჩეული მომღერალი იყო, უბრალოდ ვერ მოხდა ისე რომ ფართო საზოგადოების წინაშე გამოჩენილიყო, მე რეტყუპები შეეძინა, გოგის უნდოდა ძალიან რომ ემღერა ანანოსთან ერთად და ერთად ემღერათ რაღაც დუეტი, უბრალოდ არ დასწავლდა გოგის და მე გოგის გარდაცვალებამ ძალიან იმოქმედა ჩემთანზე და ძალიან დიდი ხანი აღარ უმღერია საერთოდ. მე ისტორიაც არის ცოტა გრძელი ისტორია და მაგას როცა ჩემთანთან ერთად ერთადრომოხოთ მე მაშინ მოგიყვებით და მოკლედ იყო ესეთ სიტუაცია და ეხლაც აი ოჯახურ ვარიანტში ეხლა რამე სიმღერის ჩაწერას ხო არ გეგმავთ? აი მთელი ოჯახი რომ იყოთ წარმოდგენილები. მთელი ოჯახი არ გეგმავთ, მე და ჩემი მეუღლე უფრო. და ისე გვაქვს ტრიოც, გვაქვს მე, мама ჩემს და მამი და ჩემს სამღერი ერთ-ერთ გადაცემაში, გვაქვს რამდენიმე სიმღერა. ასე ჩაწერას არა. აი სტუდიურ ვერსიებს შემოგთავაზოთ. კი, ცოტა ხალის შესრულება რომ გვექნება ეხლა დღეს თქვენი შესრულებით ეგ ვიცი, მაგრამ აი სტუდიურ ვერსიას გულისხმობ იგივე შენ და შენი მეუღლე. აპირებთ რა თუნდაც ეს გვარი სტიმული თუ არის ეს პროექტი იმისა რომ აი აქტიურად ჩაერთოთ ამ თემაში. აუცილებლად ვაპირებთ. ყველაზე მეტი მესიჯი ასე თქვა რაც მომდის სოციალურ ქსელში არის არ გაჩერდით გეხვეწებით ამ პროექტის შემდეგ არ გაჩერდით და ნამდვილად არ გაჩერდებით და აუცილებლად. ძალიან კარგი, აი პირობა დაიდო აქაც ხო? არ დაიდარდო სტუდიაში. მოკლედ ლაივი შევთავაზოთ მაშინ რადიო მსმენელებს. თორე ესე გავაგზელებ დაუსრულებლად. გიტარას თუ მომაწოდებენ. კი, ლაშას არა მოგვაწოდებს, მამუკა ჩარკვენის შემოქმედებით საღამოზეც რომ ვთქვა ორი ოდე სიტყვა, იმიტომ რომ ახსენე რომ მიჩქარი. ზუსტად მივემგზავრ, მივდივართ მამუკა ჩარკვენის შემოქმედებით საღამოზე, რომელიც დაემართება სალარეზის სახელობის დარბაზში და რა ვიცი, შესრულდება ცნობილი ჰიტები მამუკასი, ცნობილი მომღერლების შესრულებით და რა ვიცი, ნუ მამუკას სიმღერები ყოველთვის დიდი ზეიმია ჩვენთვის და